მოგესალმებით, მიესალმებით მოსახლეობას. Დღეს ანგარიშს წარმოგიდგენთ, მანამდე მე მინდა რამდენიმე სასიამოვნო ინფორმაცია ვაცნობ მოსახლეობას. Არ წდება მოკლედ მოხალისთა რაოდენობა. Და ყოველ დღე ჩვენ ახალი გმირობის ისტორიები გვესმის და ჩვენ ახალი გმირების გამოვლენას ვახდენთ. Აი დღეს მაგალითად ახლა რამდენიმე საათის წინ შემომიტანეს ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ 24 წლის ახალგაზრდა კაცი, ვინმე გიორგი ლომიძე, სრულად უფასოდ ატარებს მგზავრებს. Ეს ახალგაზრდა კაცი 2 წელია ტაქსის მძღოლად მუშაობს. Თვით დასაქმებულია და მართლაც არის ესეც გამორჩეული კაცია. Რაც მთავარია, ის არღებულობს, ურჩანს არც ითხოვს, საწოლს და არც თანხას არ აძლევს, ასე რომ საწოლი მაინც მიეც თამკაც. Და ასეთ კაცს შეიძლება დაფასება. Და მე ვფიქრობ, რომ 24 წლის ახალგაზრდა არის და გამორჩეული ადამიანია და ჩვენ უნდა ვეძიოთ 100 ადამიანი გამოვარჩიოთ საზოგადოებისგან. Და მე ვფიქრობ, რომ ბატონო დავით, თქვენ კარგი სამსახურის უნდა მოუძებნოთ ამ ახალგაზრდა კაცს. სტიქიის დასრულებისთანავე. Მე ასევე გეტყვით, რომ აი ამ დღეების განმავლობაში ჩვენ არაერთი ისტორია მოვისმინეთ და ამის თაობაზე ორ დღეს ვისაუბრე. ახალგაზრდა, რომელიც მაგალითად საკვებს უმზადებდა, ბურგერებს უმზადებდა და სამსახურ მე მისი გვარი არ ვიცი, მაგრამ მე გთხოვთ, რომ გამირკვეთ ყველა ასეთი ადამიანი და კრიზისის დასრულებისთანავე ორგანიზება გაუკეთოთ შეხვედრას. Მე მინდა, რომ მათ შევხვდე, პირადად მადლობა გადაუხადო მთავრობის სახელით და მთელი ქვეყნის სახელით, იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან მართლაც გამორჩეული ჩვენ საზოგადოებაში და არიან გმირები. Და ასევე მაქვს ინიციატივა, რომ ეს ადამიანებიც იქნენ წარდგენილი შესაბამის ჯილდოზე. Ასევე ჩვენ ველოდებით შესაბამის სიას იმ ადამიანების, მაშველების, პოლიციელების, ჯარისკაცების, სპორტსმენების, სხვადასხვა მოხალისეების, რომლებიც იქნებიან დაჯილდოებულნი. ეს არის უპრეცედენტო სოლიდარობა ჩვენი საზოგადოების მხრიდან, ჩვენი ქვეყნისადმი და მართლაც მე მინდა კიდევ ერთხელ მადლიერებით აღვნიშნო მათი აქტივობა.